მე სიმართლე გითხრათ, სიტყვა კმაყოფილება თქვენ კი ისე ახსენეთ, მაგრამ კმაყოფილი ვარ იმ საშინაო დავალებით, რომელიც ოპოზიციას ჰქონდა საზაფხულოდ. ანუ იმ დიდი ტალღის მერე, რომელიც იყო და რომელმაც ბუნებრივი არ ჩაიარა უყალოდ და მის ასე ვთქვათ მეორე გამოვლენას ნახავთ იმედი მაქვს ძალიან მალე, როდესაც იქნება გადამწყვეტი მომენტი და ეს მგონია 26-ის მერე იქნება. მე ვამბობდი მაშინ, რომ თავარი მიზანი ოპოზიციის არის, რომ შექმნას ისეთი საარჩევნო ბიულეტენი, სადაც თითოეულ ოპოზიციურ ამომრჩეველს გულის რეჩხის კი არა, აი მის ბუნებრივად ექნება ძალიან იოლად ისეთი ნომერი, რომელსაც ის შემოხაზავს აღარ არის ახლა, ხო? გააფერადებს, ხო, ამას წინ შემოხაზავს თქვი და არჩევნების იმაში გაყალბებაში დამდეს ბრალი, ხო, და გააფერადებს. ანუ თითოეულ ამომრჩეველს უნდა კონდეს ისეთი ნომერი ოპოზიციურს, რომ მისთვის ამ ნომრის გაფერადება იყოს იოლი სახალისო და გამარჯვების საკუთარ სინდისთან არ მიდიოდეს ინაამდე. კი ბატონო, ამაზე ასე. კი ბატონო, კი ბატონო, აი. მოდეს რაც კომპრომისები. არ ხო, არ ამომრჩეველს შენ არ უნდა აიძულო კომპრომისი. მაგალითად მე ვუამბობ, რომ მე მყავს ამორჩეველი, მაგრამ სადაც სიას, რომელსაც მე მას ვთავაზობ, მასში არ უნდა უყოს გულმა რეჩხი. რომ აი გიორგიმ კი მითხავს შემოხაზენ 9, მაგრამ აი როგორ მიჭირს ეს კონკრეტული. აი ეს დავალება, რომ ოპოზიციურმა ამომრჩეველმა ძალიან იოლად ნახოს თავისი გასაფერადებელი ციფრი ბიულეტენზე, მე მგონი ოპოზიციამ შეასრულა. შესაბამისად დღეს ოპოზიციურ ამომრჩეველს აქვს მთელი სპექტრი ოპოზიციური ძლიერი გაერთიანებების, რომელსაც ის შემოხაზავს და ეს მუხტი იმისა, რომ თქვენ ამბობთ 85% დაუშვათ ამ საკითხთან მიმართებაში, ეს მუხტი გადატანილ იქნას საარჩევნო ხმაში. ასე რომ ხო, თლათ არა ადეკვატური სიტყვა კმაყოფილება, მაგრამ კი კმაყოფილი ვარ იმ საარჩევნო ბიულეტენით, რომელიც დღეს კი არა 26-ში დაფასდა.